მოგესალმებით მეგობრებო, მე პულსარი ვარ და დღეს სიახლე სუპერტესტიდან, რომელიც ვეგენ მოგვაწოდა. სუპერტესტზე ჩაშვებულია ორი ახალი პოლონური მძიმე ტანკი, მე-9 და მე-10 დონის. ეგეს ცნობებით ეს ტანკები უნდა იყოს კომპაქტური სხვა მძიმე ტანკებთან შედარებით და კარგი ჯავშანით. მათი დანიშნულება იქნება კონკრეტული მიმართულების გატანა ნელა, მაგრამ დამაჯერებლად კარგი ჯავშანის და კარგი ალფის ხარჯზე, ასევე რა თქმა უნდა კარგი გახვრეტასაც გვპირდებიან. მე-9 დონეზე იქნება 50 ტპ, მე-10 დონეზე იქნება 60 ტპ. რა შეეხება მე-9 დონის ტანკს, სიცოცხლების რაოდენობა 2000 აქ, კორპუსის ჯავშანი 120 მმ, მაგრამ კარგი დახრებით. თი ნიუანსია სურათზე ჩანს კარგად მექანიკოსის ლუკი. საბოლოოდ აკრა ჯავშანი იქნება ჯერჯობით არ არის ცნობილი. 20 მმ უკვე კოშკურის ჯავშანი. 20 მმ არ არის დიდი მე-9 დონეზე და მე-10 დონეზე, მაგრამ მის გათვალისწინებით რომ კოშკურას კარგი დახრები აქვს, 20 მმ არ იქნება ცუდი მონაცემებით საბოლოოდ. ასევე მეტაურის კოშკურა საკმაოდ დიდი ზომის არის და იქ როგორც წესი ტრადიციულად ჯავშანი ბევრად უფრო მცირეა ვიდრე ძირითად ნაწილზე კოშკურისა. ძრავა იქნება 6-ის ცხენის ზალა. გამიდონ გაგვფრთხილავ ეგიმ რომ ეს ტანკები არ იქნება დინამიური, შესაბამისად ეც არ სველოდით ხედვა 380 მეტრი. ეს მძიმე ტანკებისთვის ერთ-ერთი ყველაზე ცირე მაჩვენებელია ჩვენ თამაში, მაგრამ შეიძლება 380 მეტრით თამაში თავის გატანა, ასე ვთქვათ, არ იქნება კატასტროფა. 35 კილომეტრი წინ, 14 უკან, არა უშავს 14. არ არის ცუდი, შეიძლება და 12-ის ყოფილიყო, არ არის გამორიცხული. 12 ცხენის ზალა 1 ტონაზე, ეს უკვე ვიცით რომ ტანკინელი იქნება. ჯავშან ხრეტვა ძირითადი ჭურვით 250 მმ, პრემიუმ ჭურვით 303 მმ. 303 ცოტა მე-9 დონისთვის, რომელიც მე-10-თან იქნება ძალიან ხშირად და ასევე მის დანიშნულება ისევე ეგეს განცხადებით არის კონკრეტული მიმართულების გატანა ნელა, ანუ პირისპირ მოუწევს ისევ და ისევ მე-10 დონებთან შეჭდება, მაგრამ ნახოთ საბოლოოდ რა გამოვა. ძირითად სერვეზე 560 ერთჯერადი ზიანის მიყენების უნარი ექნება ტანკს. ესეც არ არის საბოლოო გადაწყვეტილება, მაგრამ 560 საკმაოდ კარგი მაჩვენებელია ალფისთვის. 0-4 სიზუსტე 100 მეტრზე, ეს იმისკენ მიგვითითებს, რომ ტანკი საკმაოდ არაზუსტი იქნება, ასევე სავარაუდოდ სტაბილიზაციაც არ ექნება მაღალ დონეზე, თუმცა დამიზნების დრო 2.7 არც ისე ცუდია. 13 და 9 თითქმის 14 წამი ლულის გადატენვა, ისევ და ისევ მივიდივარ ტიკეტკენ, რომ TPM-ი ტანკს არ ექნება, მაგრამ იქნება კარგი ალფა ამის საფასურად. -8 ლულის დახრა, -8 კარგი მონაცემია, +20 უკვე ექნება ტანკს ლულა ზემოთ აიწევა. ახლა კი გადავიდეთ უკვე მე-10 დონის ტანკზე, რომელიც თამაში იქნება 60 ტპ-ს სახელით. სავარაუდოდ მის სახელწოდება ლევანდოვსკი იქნება, მაგრამ ნახოთ საბოლოოდ რა და როგორ იქნება, როგორც წესი ჩვენ თამაში ყველა ტანკს აღარ თავისი ყველას არა, მაგრამ ხშირად აღარ თავის სახელებს მოუძებნიან ხოლმე თამაშები და ჩვენ თქვენ შეიძლება ასე იყოს. მე-10 დონე 2600 სიცოცხლის რაოდენობა საკმაოდ კარგი მანჩვენებელია. ბრონირება კორპუსის 160 მმ, 160 მმ-იც ბევრი არ არის, მაგრამ ისევ და ისევ სურათზე ჩანს, რომ ძალიან კარგი დახრა აქვს წინა ჯავშან ფილას და კარგი მონაცემები იქნება. ბორტის ჯავშანი 100 მმ, სავარაუდოდ გაუჭირდება ბორტი თამაში ამ ტანკს, თუ ეკრანები არ იქნება, მაგრამ ჩანს შალგზე ერთი ფენა ეკრანის, სავარაუდოდ ეკრანი იქნება ის და შეიძლება დაახლოებით 10-20 მმ მიემატოს ძირთა ჯავშანს, პლუს შალგი.
გააჩნია ფარავს თუ არა მთლიანად корпуსს. ჯერჯერობით სურათზე ეს არ ჩანს. 780 ცხენი ძალიან ძრავი გვექნება, ხედვა 390, აქაც ხედვის ხრივ პოლონურ ტანკები დაიჩაგრა 390 მეათე დონეზე. აც ისე კარგი მაჩვენებელია. მაქსიმალური სიჩქარე 35-14, 13 ცხენი ძალა, 1 ცხენი ძალი მეტი გვაქვს აქ ტონაზე. ჯავშანხროტას 250 რჩება, როგორც მეცხრე დონეზე და 317 უკვე გახდება პრემიუმ ჭურვით. 750 ერჯერადიზიანი საკმაოდ დიდი მაჩვენებელია. რაც შეეხება სიზუსტეს 0.18 აქ ცოტა უკეთესი გვაქვს, მაგრამ სამაგიეროდ დამიზნების დრო გახდა 3 წამი. ასე რომ ტანკები ამ ხრივ ცოტას მოიკოჭლებენ. ხედავთ რომ 18.5 წამია ურის გადატენვის სიჩქარე. ყველა შემთხვევაში 750 ალფა ეს უკვე მეცხრე და მეათე დონის პედაშკების ალფა არის, ასე რომ ვერაფერს ვერ მოვთხოვთ. -8 პლუს 20 როგორც მეცხრე დონეს. მთლიანობაში ალბათ ვეგე ამ ახალი ხაზების დამატებით ცდილობს უფრო უფრო მეტი ადამიანის მოზიდვას. თამაში სხვადასხვა ერების, ხედავთ იტალიელები იყო, ახლა უკვე პოლონელებს მოიზიდავს თამაში. თავად ტანკი თავისი კონცეფციით არ მოითხოვს დიდ სკილს, დიდ გამოცდილებას, რადგანაც ისე თუ ასე ჯავშანი აქვს, კარგი ალფა აქვს და ალბათ უფრო დამწყები მოთამაშეებისთვისაც მოსახერხებელი ტანკი იქნება და ადვილ სათამაშო ტანკი იქნება. ასე რომ დღეს ამით ამოვიწურები, თავს აღარ შეგაწყენთ. მე პულსარი ვიყავი, თუ ვიდეო მოგეწონათ და ლაიქეთ, ახი გამოიწერეთ. შევხვდებით ერთმანეთს მომავალში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, დროებით.